მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კვინტის ტარო ასე თემაზე, როგორი დღეები გელოდებათ და უშვათ ქალბატონებს, რომლებიც არიან 30-დან 40 წლამდე ასაკის. 30-დან 40 წლამდე ასაკის ქალბატონებისთვის როგორი დღეებია? როგორი დღეები გელოდებათ? ნახოთ. 30-დან 40 წლამდე ასაკის ქალბატონებისთვის ტაროს გაშლა. ნახოთ, როგორ ჩანხატება თქვენი სიყვარული. თქვენი სიყვარული, თქვენი გზნობები. ნახოთ. 7-იანის მონეტები მოლოდინის რეჟიმშია ქალი. Молодинис режимшия рас изავს миси შეყვარებული, რას გადაწყვეტს, დაბრუნდება თუ არა, ჩაეხუტება თუ არა. აბა ნახოთ შემდეგ. Рас ფიქრობს миси შეყვარებული. Цхრიანის მონეტები ისევ მარტო ჩანხართ თქვენ, აი. ესეც კიდევ მეორე არკანი დამადასტურებელი, რომ თქვენ მართლა ნამდვილად მარტო ხართ. მაგრამ რაც შეეხება ფინანსურ საკითხს, ამ ხრივ აი ეს გიმშვიდებთ. Snobeps, imitoro pirachi tu argi martleps daushvat, ai finansurat kargat khart. Shemdeg vnakhot aba tsqalkhvesha dinebebi ra khteba ak rvianis kvertkhebi. Ragatsa gishlit khels kho, titkos nervebs ragatsa gishlit, ragatsa aris eseti, sheleba ojakhis tsevrian vinme, romelis ai energias gatslit ra, ai ar vitsi pirdapir zalyan mokmedebs tkuense. Pida sul gefikrebat, oh, amovida. Es ari? Კვერთხების რაინდია? Კვერთხების რაინდი განერვიულებთ. Აი ეს პიროვნება. Კვერთხების რაინდი, ეს არის პიროვნება, რომელსაც უყვარს ქალები, რაკნას, გართობა და დროსტარება. Შემდეგ ამოვიდა ტუზის კვერთხები, მას სურვილი აქვს თქვენი, თქვენთან ურთიერთობის, მაგრამ მე ვინ უშლის? Მოვიდეს. Აი ნახეთ თასებით რაინდი მოდის თქვენკენ. Ნახეთ. Randinat misagebia ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ აბა ერთ randinat misagebia. Magi, თქვენ იზიდავთ ამ პიროვნებას. Იზიდავთ, იმიტომ რომ როგორც მაგიური ადამიანი ისე ამოხვედით, ნახეთ. თქვენ მართავთ ამ პიროვნებას, გესმით, ენერგეტიკული თვალსაზრისით. Მენტალურად მიმდინარეობს საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის 30-დან 40 წლამდე ასაკის ქალბატონებისთვის. ხუთიანის კვერთხები თქვენ ამ პიროვნების მანიპულაციას ახდენთ ამ მამაკაცის გესმით. ისე ჩვენში დარჩეს და კი არის ღირსი ასეთი მამაკაცი, იმიტომ რომ ეს არის მამაკაცის საყვარელი გესმით, საყვარლის სტატუსით. ეს კაცი სერიოზულად არ ფიქრობს, ეს არის ქალებზე მონადირე კაცი. აი ეს. ეგეთ. თქვენ მანიპულაციას ახდენთ ამ კაცზე. აწვალებთ. Აწვალებთ. შეიძლება მისაღები იყოს თქვენთვის ესეთი ურთიერთობა ზოგისთვის არ არის მისაღები. Თქვენი შარმი, თქვენი მიზიდულობა ჩანს აქ. ნახეთ, აქ ჩანს კიდევ რვიანის მონეტები, თქვენი მცდელობა, თქვენი აქტივობა, რომ რაღაცნაირად ეს ურთიერთობა გაასერიოზულოთ. Არა, მაგის იმედი არ ქონდეთ. ეს ურთიერთობა არ გასერიოზულდება. Რატო? იმიტომ რომ თვითონ ეს პიროვნება ასეთი. ამ პიროვნებას არ უყვარს სერიოზული ურთიერთობა. რაც არ უნდა გაასერიოზულო. Თუ დაუყენებს საკითხს, მაგალითად, რომ ცოლად მომიყვანე, გაიქცევა. გაიქცევა კილომეტრებზე და საერთოდ აღარ დაგირეკავთ. ამიტომ ასეთ პიროვნებას არაფერი არ უნდა მოსხოვო. Არც ფული, არც საჩუქარი, თვითონ არ ჭირდება ამ პიროვნებას კარნახი, თვითონ უყარს პატივისცემა. მაგრამ თუ იქითკენ მოსთხოვ, მორჩა დაიკარგება. აქ ჩანს კიდევ ისა პაჟის მონეტები. პაჟის მონეტები ეს კიდევ ერთი პიროვნება, რომელსაც მოსწონხართ თქვენ. და ამოვიდა მე-14 არკანი. რა ლამაზია. ნახეთ რა ჩანს. ეს არის სურვილი და ნელა მიმდინარე ურთიერთობა. ნელა განვითარებადი ურთიერთობა. Ორი ადამიანის ურთიერთობა, რომლებიც ერთმანეთს აგვერდებიან. გესმით? ცხრიანის კვერთხები. აქ ჩანს ცხრიანის კვერთხებიც, ეს არის ურთიერთობა, რომელსაც გეფიქრებათ ბევრი. ბევრს ფიქრობთ, აი რა ვქნა, რა გავაკეთო, დავუახლოვდი ამ ადამიანს, შემოუშვა ჩემ ცხოვრებაში, ფიქრობთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ.
Vom nahot erti ra ganvitareba ekneba am pironebas. Ara am pironebas ki ara da. Randomat moțons samparos es urtiertoba. Itit zalyan bevri video chatzeriva urtiertobebze. Imtor ro ziritadat adamianebs ainteresebs urtiertoba, siqvaruli, damokidebuleba ertmanetze. Echvianoba. Randomat echviania, modit. Ai, ra kargi shegitkva gamichta. Randomat echviania es pironeba tkvens mim mart nahot aberti. Საერთოდ ზოგადად ასეთ მამაკაცს ეჭვიანობა არ ახასიათებს, რატო? იმიტომ თუ ერთ ქალთან არ გამოვა საქმე, მეორე სამცავა უპრობლემოდ, იმიტომ რომ ის სარგებლობს ამით, შეიძლება ძალიან ბევრს მოსწონს. აბა ვნახოთ მისი ეჭვიანობა თქვენს მიმართ. მისი ეჭვიანობა. Ну, კი, მშვენიერი მოსაუბრეა, მშვენიერი მეგობარი. აა, მისი ეჭვიანობა არა, მისი ეჭვიანობა არც კი კადრულობს ეჭვიანობას, ამოდის როგორც იმპერატორი. Arts kik adrulobs am ეჭვიანობას. Da minda gitkhavt rom am pirovnebisgan shegizliat rom kargi katsi daaqenot itsit tkven tkveni diplomatiuri mokcevit. Gadaaktsiot uprosva daaqenot kera gadaaktsiot vino khom ararjo dadges. Gadaaktsiot am katsisgan kargi partneri sheileba seriozuli urtiertobats ki ganvitardes. Vnakhot aba Tkveni gznobebi chans, ki batona, mogtsont tkvenis adamiani. Ai es katsi mogtsont. Es kai katsia, ra zalyan zalyan kai katsia. Nakhet, ai eseti pirovneba tkvens gverdit, dakhatavda tkvens chorebas. Tkven bevri rame gjirdebat. Sakhli, bina, sakutari, sidzliere, finansuri da partneri, bolzabolos, shesanishnavi partneria. Aba vnakhot erti ra sheileba gamovides am pirovnebisgan tu sheileba seriozuli partneri miviqot kho tkventvis aba vnakhot erti seriozuli partneris migeba amisgan a tkven amas veratsnobierebt jer titkos sakutari tavis rtsmena ar gakvt ambobt gamomiva es sakme neta gamomiva gamogivat tavaria sakutari tavis mimart kondet rtsmena da gamogivat qolaperi თქვენ ეს ადამიანი მოგწონთ ძალიან. Შეიძლება ითქვას, რომ აი უკვე სულ გეფიქრებათ მასზე. ოთხიანის თასები. ხანდახან გეჩვენებათ, რომ ეს პიროვნება უბრალოდ აღარ ხრებულობთ. ამ ურთიერთობის მოკლედ ამ ურთიერთობის გასავითარებლად რომ განვითარდეს, რომ გაგრძელდეს, თქვენ გჭირდებათ აქტივობა. თქვენ გჭირდებათ სხვადასხვა რეზერვების ამუშავება, ქალური დიპლომატია, იაქტიურად შეაწუხეთ, მოაწონეთ თავი, აეჭვიანეთ, გესმით, აეჭვიანეთ. აი ნახეთ, სამართლიანობის არგანი ამოვიდა. სამართლიანობა რაღაცას ითხოვს თქვენ ცხოვრებაში. Მოდით, რა არის ეს? Რაღაცა პერიოდს გადიხართ თქვენ, როცა რაღაცა უნდა მოხდეს, იცით? Რაღაცა მნიშვნელოვანი უნდა მოხდეს თქვენთვის. Ნახოთ რა უნდა მოხდეს მეტა რა ნახოთ და რა მიმართულებით განვითარდება ეს ყველაფერი ეს რა აბა ნახოთ თქვენ ამარცხებთ მესამე პიროვნებას თქვენ ამარცხებთ მესამე პიროვნებას რომელიც გიშლით ხელს ვიღაცა მესამეა თუ არ ვიცი მეოთხე ვიღაცა პიროვნებას და ეს პიროვნება რომელიც სიტუაციას ამღრევს თქვენ ამარცხებთ ამ სიტუაციას. თქვენ ჭკუაზე მოკავდეს სული სიტუაცია, გესმით რა ხდება. Და სხვათა შორის, აი ეს სიტუაცია, აი ეს დამარცხება ზუსტად ეს არის ქვაკუთხედი იქნება იმ თქვენი მომავალი ურთიერთობისთვის. გესმით? Მერე უკვე განვითარდება, არის უფრო შანსები იზრდება, რომ აი ეს ურთიერთობა უფრო ჩამოყალიბდეს, უფრო გამყარდეს. Diah, ai eropanti. Საკურთხეველი ამოვიდა. Გასერიოზულება ამ ურთიერთობის გასერიოზულება. Წარმოიდგინეთ ახლა თავიდან ხო ჩანდა როგორც კვერთხების მეფე ხო, არასერიოზული თავისუფლების მოყარე ხო. Შემდეგ იმდენად ვითარდება რომ როგორც იმპერატორი ისე ჩანს. იმპერატორი ეს არის დამჯდარი პიროვნება, თავისი რაღაცა პრინციპებით და ამის მერე თქვენი მუშაობით, თქვენი დიპლომატიით, თქვენი ჭკუით, თქვენი სილამაზით, თქვენი შარმით ახერხებთ იმდენს, რომ
აი ეს მესამე პიროვნება თუ რაღაცა სიტუაცია, რომელიც აფუჭებს ამ თქვენს ურთიერთობას იმ პარტნიორთან, ამარცხებთ ამ სიტუაციას, აი ამ მესამე პიროვნებას. Ამარცხებთ და შემდეგ უკვე თავისუფლად იწყებთ ამ ურთიერთობის განვითარებას, ამ პიროვნებასთან. Მოკლედ მოყვებათ ეს პიროვნება თქვენ, აი მონეტების მეფე. მონეტების მეფე ეს უკვე არის ქმარი. Ქმარი კაცია რა, ქმრის სტატუსით კაცი. Მე ვფიქრობ, რომ საკურთხეველი აგერ არის. Საკურთხეველი და აი ეს კაცი. Აი თქვენ მიიყვანთ ამ კაც საკურთხეველთან, ქალბატონო. მიიყვანთ ნამდვილად. Აი. Так. Да, да, ოჯახების თემაც გამოჩნდა 10-იანის თასები. Გადასარევი ინფორმაცია, უბრალოდ აი ნანატრი კარტები ამოვიდა, რო ინატრებდა ადამიანი ისეთი. Ნახეთ რა განვითარება აქვს. Შეხედეთ მარტო. Მართალია საჯარო გაშლა იყო, მაგრამ თითქოს კონკრეტული ადამიანისთვის არის. ისე განვითარდა მოვლენები. Მეუღრე, ქმარი, ქმრის სტატუსით, იეროფანტი, საკურთხეველი და ოჯახი. Აი. Და თქვენ ხართ აქ. თქვენ ხართ. Სად არის? Აი ეს ქალი. Აი ეს ქალი, რომელიც არის ძლიერი ქალი, რომელიც ამარცხებს მესამე პიროვნებას. Აი. Აი ეს. ეს მით. Ნახეთ, როგორი ჭკვიანი ქალი. Როგორი ძლიერი. Აი. Ქალი შეიძლება ფიზიკურად სუსტია, მაგრამ აქვს თავისი ალღო, თავისი დიპლომატია, შარმი, ჭკუა გონება, აი ჭკვიანი ქალი. ეს არის. Დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. შესანიშნავი აი ეს სამი არკანი ამოვიდა, ულამაზესი ტაროა. ნახეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს თქვენ დალაიქეთ. Თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება ჩემთან საკონტაქტო ტელეფონის ნომერში გახსენებთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. 599-577-343. აი ასე. პერსონალურად ტაროს გაშლა თქვენ დაგამშვიდებთ, დაგაწყნარებთ, დაგარწმუნებთ. თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული ამ ინფორმაციებით, რასაც თქვენ მიიღებთ ტაროსაგან. Minda gisurot jamtheloba, bednireba, kargat qopna da vtishetsebna konodet. Momovel shepodramde.